Ჩვენთვისაც თქვა უნდა ისტორიული თვალსაზრისით, ისტორიული თვალსაზრისთან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან სასიყვარულოა, რომ ჩვენ პირველი საუკუნიდანვე მოხდა, პირველი საუკუნიდანვე მოხდა ჩვენი განათლება ქრისტეს სარწმუნოებაში. მას მერე ძალიან ბევრი დრო გავიდა და რაც არ უნდა ჩვენ არ მოგვეწონოს ჩვენი დღევანდელი მდგომარეობა ქრისტიანული თვალსაზრისით, როგორ ცხოვრობთ და როგორ ვიქცევით, მიუხედავად ამისა, მაინც მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ შევინარჩუნეთ, აი 21 საუკუნეა და შევინარჩუნეთ ქრისტეს ჯული. დღესაც აქ ვდგავართ, ვწირავთ და ვიხსენებთ სწორედ იმ დღეს, როცა ანდრია მოციქული შემოვიდა და ჩვენთან სარწმუნოება იქადა. თუმცა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქრისტეს ჯული შევინარჩუნეთ, ეს არ იძლევა იმის, არ გვაძლევს იმის უფლებას, რომ მოვდუნდეთ და ვთქვათ, რომ რა კარგები ვართ, ჩვენ აი ასე შევინახეთ, როცა უამრავმა ერმა დაკარგა ქრისტეს ჯულით სახელმწიფოებრიობაც და საერთოდ გაქრა კიდევაც, მათ შორის ქრისტიანიერების სხვათა შორის. დიახ, ჩვენ ერთგულება გამოვავლინეთ, მაგრამ ის რაც იყო, ის გამოწვევები, რომელიც იყო ადრე, დღეს ეგეთი გამოწვევები არ არის, დღეს სხვანაირია და უფრო დიდი სასტურის წინაშე ვდგებით. ქართველი ერი მეომარი ხალხი იყო ოდითგანვე და ის რაც აშკარად ტრულად მოდიოდა ჩვენს წინააღმდეგ, ტრულად ხვდებოდით და იბრძოდით და ვიცავდით საკუთარ თავს, საკუთარ ღირსებას და რა თქმა უნდა საკუთარ სარწმუნოებას. მაგრამ დღეს რაღაც ძიმე სიტუაცია, ძიმე მდგომარეობა, რაღაც მტერი სხვანაირად მოდის, არც ჩანს კაცმა რო თქვას, მართლაც შეიძლება ასე ითქვას, უხილავი გახდა თვითხილული მტერიც კი და რაღაც ამ გამოსცემს კარგად ვერ ვაბარებთ და ვერ უძლებთ. ამიტომ განსაკუთრებული მობილიზება გვჭირდება და განსაკუთრებული ჩაღმავება სარწმუნოებაში, ქრისტეს ჯულში და განსაკუთრებულად უნდა ვიზრუნოთ, რომ ის სარწმუნოება, რომელიც მოციქულმა გვიქადაგა, იყოს ძალიან ხარისხიანი და ის რაც ხდება, რადგან ერთგვარ ეთნოგრაფიულ რაღაც რეალობად ინსტიტუტად რომ შეიძლება გადაიქცეს ეკლესია, ეს არავითარ შემთხვევაში არ დაუშვა. არამედ იგი მუდამ ცოცხალი ორგანიზმია ქრისტესი და ეს სიცოცხლე ჩვენ უნდა, ამ სიცოცხლეს ჩვენ უნდა გვზნობდეთ, საკუთარ თავში ვატარებდეთ და მეცაც ვიტყვით, ჩვენ უნდა ვიყოთ აღმშენებელნი აი ამ სიცოცხლისა. იმიტომ რომ ეკლესია ღმერთკაცობრივი ორგანიზმია და ღმერთი ჩვენს გარეში არ მოქმედებს. დღევანდელ სახარებაში ჩვენ გვასწავლა ეკლესიამ, თუ როგორი უნდა იყოს, როგორი უნდა იყოს ქრისტეს მოციქულობა. ნახსენებია პეტრეს სარწმუნოება, რომელსაც უფარი კლდეს უწოდებს. კლდე, რომელიც ქრისტეს რწმენას ნიშნავს ერთი სხვივ, მაგრამ საოცარ სიმტკიცეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ხედავთ ფილიპეს სარწმუნოებას, რომელიც ვლინდება მისი ძმებისადმი ერთგულებაში, როგორ ზრუნავს ნათანაელზე, რომ ის ქრისტესთან მიიყვანოს. ერთის ხვი ჩვენ უნდა გქონდეს მტკიცე სარწმუნოება, მაგრამ არ უნდა ჩავიკეტოთ რაღაც ინდივიდუალისტურ ჩარჩოებში, არამედ ჩვენ უნდა გქონდეს სურვილი, რომ ის რაც ჩვენ მოგვეცა, ღმერთისაგან სხვებს გადავცეთ და სხვები ქრისტესთან მივიყვანოთ. ჩვენ ხედავთ ნათანაელს, ამ ღვთისმაძიებელ ადამიანს. გახსოვთ, როგორ ეუბნება უფალი ლეღვის ქვეშ, რომ იჯექი მე გიხილე. რას ნიშნავს ეს? განმარტებით, სწორედ მის გულში ხდება ის საიდუმლოება ღმერთისა და ადამიანის შეხვედრისა ნათანაელის გულში და ეს არავინ არ იცის ღმერთის გარდა და ქრისტე როცა ეუბნება, მაშინ უკვე ნათანაელისათვის ბევრი რამ ცხადი ხდება, თუმცა არა ბოლომდე, მაგრამ ხომ გესმით, რას ნიშნავს? მარტო მე ვიცი ღმერთმა და უცებ ქრისტე მეუბნება, რომ მე შენ გიხილე. ესე იგი, ჩემ წინ მიდგას, ხო, გასაგებია. მაგრამ აი ეს ნათანაელის მაძიებლობიდან გამომდინარე, მას ქრისტე არ უნახავს, მაგრამ იგი ეძებს, არ იცის ვინ არის, მაგრამ იგი ეძებს, როცა ვთქვათ ლეღვის ქვეშია. მაგრამ ნათანაელს კიდე ერთი თვისება აქვს.
რომლის გარეშეც ალბათ ეს მაძიებლობაც ვერ დაიწყებოდა მაშინ. სიმდაბლე და მე ადრეს მითქვას თქვენთვის ეს სიმდაბლე როგორ ვლინდება. უფალია უნება რომ აი და ეს თავისთავად კიდე ერთთვისება. Ai ჭეშმარიტი ისრაელიტელი რომელთანაც ზაკვა არ არის. Ანუ ეს კაცი მზაკვარი არ არის. Ეს არის აუცილებელი პირობა ჩვენ რო ქრისტე დავინახოთ. Მზაკვრება არ უნდა, მზაკვრობა არ უნდა იყოს ჩვენში. ჩვენ ვართ მზაკვრები. Მზაკვრობა რა არის? Ეს არის მუდამ ჩვენ ცდელობა ჩვენი რომ სიმართლეს თვალები არ გავუსწოროთ. Მუდამ იმის ცდელობა რომ რაღაცნაირად სათავისოდ მოვირგოთ მთელი ეს სამყარო. თავად ქრისტიანობა, თავად ქრისტე, როგორც იუდა ცდილობდა. Და ქრისტე რო იტყვის რომ ამ ადამიანში მზაკვრობა არ არის, ეს დიდებული რამეა. Მაგრამ მეორე სხვი როგორია, ხო, როცა შეგაქებენ, რომ აი შენ რა კარგი ხარ და ჩვენი რეაქცია რა არის ხოლმე? ხარ როგორ გეკადრება თქვა, ნუ მაქებთ კაცო ესე. ხო, არის უკიდურესობები, სხვადასხვა რეაქცია. ერთი როცა გაიბღინძება ადამიანი და ჭკუაზე არ არის, როცა აქებენ. მეორე როცა უკადრისობს, რა ვაგეკადრება კაცო, მე ეგეთი როდისა ვარ? ნათანაელს არც ერთი ჭირს და არც მეორე. ნათანაელი უფლის ამ სიტყვაზე რომ ჭეშმარიტი ისრაელია, მომენტანა მზაკვრობა არ არის, მე რო ფალთან დიალოგში შედის, საიდან მიცნობ? მე ჩემთვის განსაცვიფრებელი თავდაბლობის მაგალითია, მე შეიძლება ბოლომდე ვერ აღიხსნათ, მაგრამ ჩემთვის ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თავდაბლობის მაგალითი მთელ წმინდა წერილში, როცა ნათანაელი არეკამათება უფალს. არეკამათება, ეთანხმება, ეთანხმება. მაგრამ რა თქმა უნდა, არა პატივ მოყარულად, იმიტომ რომ ნათანაელმა კარგად იცის, რომ ეს ის რომ ის მზაკვარი არ არის, ეს ვისი წყალობა. საიდან იცის? იმიტომ რომ ის შენახვედრია ღმერთთან, როცა ლეღვის ქვეშ იყო. Და შეუძლებელი ადამიანი შეხვდეს ღმერთს და მან არ იცოდეს რა წარმოადგენს ის და თუ რა მეღირებულია ეს მხოლოდ და მხოლოდ ღვთისაგან არის. და კიდევ ერთი საინტერესო ადგილი არის წმინდა წერილში დღეს, როდესაც იოანე ნათლისმცემლის მოწაფენი იყვნენ და მისდევენ უფალს და როგორ მოუტრიალდება უფალი და ეუბნება რას ეძებთ. და ეს კითხვა, რა თქმა უნდა, უფალმა იცის, რისთვისაც მოდიან, თან მიყვებიან და რას ეძიებთ. უფალმა იცის ყველაფერი, მაგრამ ეკითხება, იმიტომ რომ მათი პასუხი, მომავალი მოციქულების პასუხი ჩვენ გავიგონოთ და მერე ჩვენ სამოძღვრებლად დაიწერა, რას დაიწერა, რას ეძებთ. ანუ თითოეულ ჩვენთანგან ეკითხება უფალი. აი აქ მოведით ჩვენ და უფალი გეკითხება, რას ეძებთ? რას ეძებთ? მისთვის მოვედი. და ისინი პასუხობენ: უფალო, სათხარში სადაიყოფი. ანუ ჩვენი მიზანი, ჩვენი სულიერი ცხოვრების, რელიგიურობის, ქრისტიანობის, აქ მოსვლის, დღეს აკყოფობის მიზანი ერთადერთია: უფალო, სადახარ, მაძიებლობა. სადახარ უფალო. და აი ეს არის უმთავრესი, რაც მოგვიტანა ქრისტიანობამ ანდრია მოციქულის სახით. ანდრია მოციქულის ქადაგებით, რომ ჩვენ ვეძებოთ ქრისტე, თუ სად არის ის. და შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით სად არის. თეორიულად მაინც, იმიტომ რომ ეკლესია თავისი გამოცდილებით ეს გაიგო, გაითავისა და გვიქადაგა. შეგონა ახალი ღვთისმეტყველი პირდაპირ ამბობს, რა, აგან არ ვიცით სად ვეძებოთ? და რა თქმა უნდა, გულში პასუხობს თვითონ. რა თქმა უნდა, გულში. უფლიდან გამომდინარე თავისთავად ცხადია. და ის ლეღვის ქვეშ შეხვედრა ნათანაელის ღმერთთან, ესეც ხომის დასტურია. და ანუ კვლავ მივადექით იმას, რასაც ყოველთვის ვამბობ: ღვთის ჭეშმარიტი, გულწრფელი სიმდაბლით და ჩვენ შიგნით ძიება ქრისტესი, ღმერთის ძიება ჩვენ შიგნით. და მივადექით კვლავ იმას, რასაც ყოველთვის ვამბობ: ვისწავლოთ ნამდვილი ლოცვა, ვისწავლოთ გონიერი ლოცვა, ვისწავლოთ იესოს ლოცვა და ნუ დაუგდებთ იმ ადამიანებს ხურს, რომლებიც ეწინააღმდეგებიან მას, რომლებიც აპროტესტებენ ამის შესახებ. და ფაქტობრივად ეს არის პროტესტი ქრისტეს წინააღმდეგ. იმიტომ რომ გონიერი ლოცვა, ეს არის ჩვენი მცდელობა. ვეძებოთ უფალი და როცა ის გეკითხება რა გინდათ, ჩვენ ვპასუხობთ: სადახარ. ეს თუ არ მოხდა, მაშინ რა გამოდის, რომ ანდრია მიქადაგა, მერე ნინომ გააგძელა, მერე ასურელი მამები იყვნენ, მერე გრიგოლ ხანძთელი იყო, მერე ათონელი მამები იყვნენ, ექვთიმე, გიორგი, იოანე და დღევანდელ დღემდე მოვედით. და შეიძლება დაუშვათ ის, რომ
ჩვენს თაობაში ეს ყველაფერი გავაჩეროთ. მხოლოდ იმის გამო, რომ ვერ მივხვდეთ რა გვინდა ეკლესიაში, რომ ქრისტეს გარდა არაფერი არ მოგვინდოდეს. Რომ ეს არის გადარჩენა ჩვენი საკუთარი სულებისაც, ჩვენი ოჯახებისაც, მთლიანად ჩვენი ადგილობრივი ეკლესიისა და მთლიანად ჩვენი სამშობლოს. Რომ ჩვენ ვიყოთ მაგალითი ყველასთვის, ჩვენ ქრისტიანები აქ მდგომარეები ვიყოთ მაგალითი ყველასთვის, თუ რას ნიშნავს ვიყოთ ქრისტიანები და რას ნიშნავს რომ გავქრისტიანდი. Და რას ნიშნავს დღევანდელი დღე, როცა ანდრიამ გვიქადა. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად.